მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ალექსანდრე გევერხიშვილი. დღეს მე წარმოგიდგენთ Minecraft-ს, ნამდვილს. და რა ვიცი, ვითამაშებთ Minecraft-ს და გათვალიერებინებთ ჩემ სახლს, რა მაქვს აშენებული. იმედია მოგეწონებათ და რა ვიცი რა. ეხლა განახებთ ჩემ სახლს. რასაც ვაწყობდი ორი დღე. ეს რეალური სახლი, ანუ ეს სინამდვილეში რა სახლიც მაქვს, ეგ სახლი ავაწყე Minecraft-ში რამდენიმე ხნის წინ და ასე მგონია რომ კარგი გამომივიდა. ეხლა შევალ განახებთ. მანამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. არხი უნდა გამოიწეროთ იმის გამო რომ შემოგთავაზოთ ეგეთი ბევრი კონტენტი ეგეთი და აი შემოვიდეთ. მოკლედ აქითა მაქვს აშენებული, ეს რეალობაში არ არის, ეს უბრალოდ დავამატე გვირგვინი და იქით დავამატე საქართველოს დროშა და უკვე სახლი იწყება ესე. ეს არის რეალური სახლი მაქვს. ეს რეალური სახლი არის, რასაც ხედავთ, სინამდვილეში ეგეთი სახლი მაქვს. შევდივართ სახლში. ესეთი არის. აქ ვიძინებ ხოლმე მე. აქ ჩემი ძმა, აქ წელში ეგ მაგი და ეგ დიდი რაღაცებია. ეს ის რაღაცები, შესაძლებელი კუხნა, ესეთი კუხნა მაქვს, აქ საჭირო ოთახი. აქეთ უკვე არის ესეთი ადგილი, სადაც აქ დედა ჩემს მამასთან წინათ, ესეც კიდე და უბრალოდ გვაქვს. სტუმარი თუ ხან მან წვება სტუმარი, ხან ჩვენ წვებთ და ჩვენ საწოლში წვება სტუმარი კიდე. ანუ თუ რაღა თუ ვინც ალაიქებს ვიდეო მაგარი ჯიგრები ხართ, ძალიან მიყვარხართ. და რა ვიცი. ეს განათება ხო აქ ესეთი არის. ოღონდ ეს შუაში არის და შუაში ვერ დავსვი აქ. ანუ ვერ დასვავ შუაში ამას. და მოკლედ კაი, всё, ხო დაგათვალიერებინეთ ჩემი სახლი, რეალური სახლი. აქ ტელევიზორი დგას, არ გიგონებს არაფერი, აქ დასადებებია. ერთი დასადები და მეორე დასადები ცოტა მაღლა. სინამდვილეშიც ცოტა მაღლა, სინამდვილეშიც. ხო და მოკლედ რა ვიცი, ეგეთი ისა მაქვს რეალობაში სახლი. და ეხლა კი გადავალ ჩვეულებრივ სურვივალში არა და ჩვეულებრივ კრეატივში დავაწყობ სახლს. დიდ სახლს საკმაოდ. არც ისეთი დიდი სახლი, მაგრამ სახლს ავაწყობ დიდს. რას დავაჭრი ეგეც? ფუ შენ რას დავაჭრი? აუ რა გავაკეთე იმენა. ლონდრე ვარ. ხო, მოკლედ სურვილი არ მინდა კრეატივი და всё. შევიდეთ და ავაწყოთ სახლი ახლა. მოკლედ აქ ანუ სანამ შედის დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შემოვედით ესეც. საუბრად ადგილას გავჩნდით. არ მიყვარს ეგეთი ადგილები, სხვასთან ახლოს. სადღაც ისეთ სახლი ხო არ ვაწყობთ, აი ცოტა დიდი რაღაც მომხიბვლელი სახლი, ანუ მოდი წყალქვეშა სახლი ავაწყოთ. არა წყალქვეშა, არა დიდი დრო უნდა სჭირდება მე წყალის ამოღებას და რაღაცას არა არ გვინდა. წყალს ზემოდან ავაწყოთ სახლი. აი უყუროთ ახლა დავიწყოთ აშენება. პირველ რიგში ავიღოთ, მოდი ეს ბლოკი მე ძალიან მჭირდება, უბრალოდ გამოვიყვან ესე. გზას ბილიკს გავაკეთებ. არა ბილიკ, ესე არა. ესე არა. მოდი იყოს აი ესეთი ბლოკი, ესეთი ბლოკით გავაკეთოთ ბილიკი, მართალია ცოტა ძნელი იქნება, მაგრამ არა უშუალოდ. ვიდეოსთვის ყველაფერი უნდა ვქნათ. წამოვიდეთ და სახლი ავაწყოთ სადღაც აქ, მეტი აღარ მინდა. აი ესე გავაკეთებ კიბეებს ეს ჩამოსასვლელად. და всё. ძალიანაც კარგი იქნება. წესით კარგი უნდა იყოს, რა ვიცი. მოკლედ ეს ესე всё. და ეხლა გვჭირდება დაბლა, ანუ იატაკის თემაში რაც უნდა იყოს რა, პროსტა ცოტა რაღაცეებს ეხლა მივხედავ და ანუ იატაკს გავაკეთებთ და დაგიბრუნდებით მოკლედ მეგობრებო. მოკლედ დავბრუნდი ესეც, აჰა. გავაკეთე იატაკი. ესეთი გამოვიდა. მედია კაია. არა ერთ რაღაცა უნდა გავაკეთო. ამას ცოტათი მოვატეხ, ანუ ამას ეხლა ესე გავტეხ. ეს. რატო წავიდა? გრძლად გავაკეთებ რა. არა, ეს ძალიან გრძელია. აი ეს. მოკლედ რაღაცა უნდა გავაკეთო და დაგიბრუნდებით რა. მოკლედ ესეთი გამოვიდა და არ ვიცი რა. აბა ეხლა კედლებსაც გავაკეთებ და დაგიბრუნდებით. როგორც აი მეგობრებო, გავაკეთე რავი კედლებიც და რავი მოგწონთ. ეხლა სახურავს გავაკეთე და სახურავიდან დაგიბრუნდებით უკვე. რავი თუ მოგაწონებათ სახურავიც, კარგი იქნება. გავაკეთებ და დაგიბრუნდებით მოკლედ. მოგესალმებით. მოკლედ, ისევ დავბრუნდი. რაღაც მინდოდა მოგესალმების თქმა. ერთ წუთი. მოგწონთ აბა სახურავი? სახურავი მოგწონთ? ესეთი გამომივიდა. კაი, ახლა გავაკეთებ პანჯერას და დაგიბრუნდებით ისევ. და მოკლედ დავბრუნდი მეგობრებო. ესეთი გამომივიდა და ეხლა როგორც მოგწონთ დაწერეთ კომენტარებში, რა ვიცი და კომენტარებში დამიწერეთ კიდე ავეჯირეს რა როგორ გავაკეთო და გავაკეთებ მაგრე. ოღონდ თუ ცუდი იქნება, ეხლა არ გავაკეთებ, რა ვიცი, შევეცდები მაგრე დავამსგავსო და კომენტარებში დამიწერეთ როგორ დავდგა ავეჯირები, დავამატო კიდე და თქვენი ხატრით დავამატებ ყველაფერს, რაც მოგინდებათ. თუ გინდათ აი გვერდით ავაშენებ იმას, რა ქვია, საქართველოს დროშას გავაკეთებ აქ გვერდით. თუ გინდათ რაც გინდათ ეს დამიწერეთ კომენტარებში და გავაკეთებ. და ვიდეო დამილაიქეთ. და მაგარი ჯიგარი კაცი იქნები. კარგად. დაგემშვიდობებით. ავეჯიზე არ დაგავიწყდეთ. ავეჯიზე დამიკომენტარეთ, რომ როგორი ავეჯი გავაკეთო და კარგად იყავით. აბა ჰე და აბა ჰო. გემშვიდობებით ხალხო. კარგად. ვიდეო დალაიქეთ და არხი გამოიწერეთ.